Pushkinis 13 numerში მცხოვრები მოსახლეობა მერიას მიმართ ადგილობრივები მსამუშაოებს საპროტესტებენ, რომლებიც თავისუფლების მოედნის რეკონსტრუქციის ფარგლებში მიმდინარეობს. Სახლის ბინადრები ამბობენ, რომ მუშები მუშაობის დროს მათი საცხოვრებელი ბინების ფასადებსა და საკომუნიკაციო ქსელებს აზიანებენ. დაზიანების ბოლო შემთხვევა კი გვიან საღამოს დაფიქსირდა, რის შემდეგაც ადგილზე მცხოვრებლებმა საპატრულო პოლიცია გამოიძახეს. Შეთანხმების მიხედვით სამშენებლო სამუშაოები Pushkinis 13 numerში სპეციალური ტექნიკით აღარ გაგრძელდება. ჩვენ არაფერს არ ველოდები. ჩვენ გვინდა პროექტი რეალური პირობა იმისი, რომ ჩვენ მოვლენდებით ისევ ჩვენ სახლებში. არის არაფერს. არა, გაქვს არანაირი ინფორმაცია.